ექსპოზიცია, რომლის დათვალიერების საშუალებას მსურველებს 1972 წლის შემდეგ პირველად ეძლევათ. კავკასიის ბიომრავალფეროვნება გამოფენა საქართველოს ეროვნული მუზეუმის ახალ საგამოფენო სივრცეში დღეიდან გაიხსნება. ექსპოზიციაზე მუზეუმის კოლექციაში დაცული უნიკალური გეოლოგიური, ბოტანიკური და ზოოლოგიური ექსპონატებია გამოფენილი, მათ შორისაა იშვიათი და გადაშენების პირას მყოფი ან უკვე გადაშენებული სახეობები. კოლექციის შეგროვება მუზეუმში 1992 წლიდან დაიწყო. ნამუშევრები ახალ საგამოფენო სივრცეში მუდმივად მოქმედ ექსპოზიციაში დარჩება. ფაქტიურად პირველი გამოფენიდან 150 წლის შემდეგ მოხდა არსებული გამოფენის აღდგენა. ექსპონატები მნიშვნელოვანია თავისი სიძველით, ასევე თავისი გავრცელებით. აქ არის წარმოდგენილი როგორც ენდემები, რელიქტები, იშვიათი გადაშენებული ან გადაშენების პირას მისული სახეობები. ეს არის უძვირფასესი და უნიკალური კოლექცია, რომელიც ასახავს აი დიდ მრავალფეროვნებას, რაც არის კავკასიის ბუნებას. და ჩვენი ამოცანაა, რომ ეს იყოს კარგად შესწავლილი და დაცული. ასე რომ ამ გამოფენის მთავარი მიზანი არის, რომ ის იყოს საგანმანათლებლო.